შენთან მაქვს ერთი თხოვნა. ხო. შალვოვნა არის ცუდად. ხო და მე იქ უნდა წავიდე სასწრაფოდ. დათოს ვერ ურეკავ, ეტყობა კლასშია. და მეცადნეობას ატარებს და გამორთული აქვს ტელეფონი და იქნებ შენ წახვიდე და უთხრა რა, არ იცის. მე წავალ ირა, პრობლემა არ მაქვს, მაგრამ შალვოვნა ვინაა? ვაი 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 ვაი. სანდრო, შალვოვნა ჩემი სიდედრი მარიკას დედა, დათოს მამიდა. ჩემი ვინაა? შენი არავინ არის, სანდრო, უბრალოდ თხოვნა მაქვს ასეთი. რომ ცუდად არის ის ადამიანი და დათოს ვერ ვაგებინებ და მინდა რომ შენ მიხვიდე იქ დათოსთან სკოლაში და უთხრა, ოღონდ გთხოვ, პირდაპირ ნუ მიახლი, ნელ-ნელა შეაპარე. ეს ესე როგორც საგანგებო დავალება? ვაიმე. უნდა მივაკითხო სკოლაში. ხო. შევიდე კლასში. ხო. შეხვიდე კლასში და იქ ცოტა ხანი დაჯექი, მოусმინე რაზე ლაპარაკობენ, არ გაწყენს. ირა. ა. როგორ უნდა შევიდე კლასში, ა? აჰა. როგორ სანდრო და შედი? ხო. და უთხარი, რომ გვერდზე საკლასო ოთახიდან ვარ თქო, ცარცზე გამომგზავნეს. მართალია, ეგრე ვერ მიხვდებიან. სწორია სანდრინიო, ვერ მიხვდებიან, თან ნელ-ნელა შეაპარე. შეაპარე. ვაიმე!